Polisis rayonis sopeli disori tqlis garashi adarchenili 80 qoblian sopel zapulshi art sasmeli tsqali aqs da art sartqavi. Problema ver mogvarda tqlis sistemis rehabilitatsiis miukhadavad adglobriu khelisupleba sopels tqlis srulad mitsodebas ert qvirashi pirdeba. Matskharkhis reportaji disvelida. Ahai moti tkulia da modi ah. Bakshi khom da avides tqali ah. 2 3 saati unda rom es kesotsa bakshi tqali chevo. Disvelis mtskhovrebta onkanebshi tqali art tqlis sistemis rehabilitatsiis shemdeg modis. Sarehabilitatsio samushaoebi sopelshi 10 dghis tsin dasrulda. Utsqloba tslebia atsuxebt. Adgilobriobi sopelshi svadasva daavadebis gavrtselebasas utsqlobas ukavshireben. ნახევარი სოფელი ავად მყოფობს რის გამო? უსუფთაობის გამო, უცხლობის გამო და მიუხედავი და უპატრონობის გამო. ახლა არავინ ბონისიდან არ ამოვა და შენავათხარ და წაგიყვან და გიპატრონებო, გიმკურნალებო, არავინ არ იტყვის მაგას. სოფლის გამგებელი მეცხრე არხთან საუბარში ადასტურებს, რომ მოსახლეობის ნაწილს წყალი მართლაც არ მიეწოდება. თუმცა აღნიშნავს, რომ რეაბილიტაციის შემდგომ დარჩენილი ხარვეზები ერთ კვირაში მოგვარდება და წყალს დისველის ყველა მცხოვრები მიიღებს. ეხლა გაკეთე ერთი კვირა ჩაბარდა გაკეთდა და ეხლა ასეიდან მოუმატეთ ეხლა შილაქსელს კიდევ იმას სადაც ხარვეზებია მალე აბუქით რა მე 2-3 დღეში და როდის იქნება ეს პრობლემა გარეგო ალბათ ერთ კვირაში რა მაქსიმუმ ბოლნისის მუნიციპალური გამგეობის ინფრასტრუქტურისა და ზედამხედველობის სამსახურის უფროსი გიორგი სამხარაძე კი პრობლემის არსებობას უარყოფს და აცხადებს რომ დისველის მოსახლეობა სასმელი წყალი შეფერხებით მაგრამ მაინც მიეწოდება წყალი მოდის აბსოლუტურად ყველა უნგანში. აბსოლუტურად ყველა. არ მეორე თემა. იმ წნევით არ მოდის, რომ დაუშვათ მეორე სართულზე ავიდეს და რეზერვუარი გავსვან და ასე შემდეგ. რაც ასე ვთქვათ, მოგვარებადია რა. წყალკანალთან დაყენებული ექსაკითხი და ამ თემაზე მიდის მუშაობა რა რაღაც ფინანსებთან არის დაკავშირებული და ეს გადაწყვეტა აუცილებელია. ისოს არამხოლოდ სასმელი, არამედ სარწყავი წყალიც არ მიეწოდება. ვიდრე ადგილობრივი ხელისუფლება პრობლემას მოაგვარებდა სოფელს ზაფხულის ხელდღეებსა და ხნათესვის პერიოდში უწყლოდ უწევს ყოფნა.